დაიწყოთ მაშინ, მოგესალმებით. განსხვავება ხატხა იოგასა და აშტანგა იოგას შორის. ეს შეიძლება თავშოთ აინტერესებდეს ადამიანს, რომელიც იწყებს იოგას და არჩევანი აქვს რაღაც ამ სერვისი, რასაც თავაზობენ და ამაში თქვათ რეკლამებში არის შეთავაზება, რომ თქვათ ვასწავლი ხატხა იოგას, ვასწავლი აშტანგა იოგას და ასე შემდეგ რაღაც ამ სახეობები. Რა შეიძლება არაფერს არ ნიშნავდეს დამწყებისთვის და ხო, არც იცოდეს რა არის, მაგრამ უბრალოდ ეს ტერმინი, ანუ ხატხა იოგა ამ ფორმით დამკვიდრდა შუა საუკუნეებში. ხატხა ნიშნავს ძალისხმევას, ასევე ხატხა ნიშნავს ასკეტიზმსაც. მაგალითად, ხატხა იოგა ტამილურ ენაზე არის იგივე ტავა იოგა, რაც ნიშნავს იგივე ტაპას, სანსკრიტულ ტაპას, ანუ ასკეტიზმს. ეს არის, ესე იგი, ისეთი ფორმა იოგასი, რომელიც მოიცავს ასანებს, ოღონდ განსხვავებით, ანუ ძველი ტრადიციის, ან შუა საუკუნეებამდე ასანები იყო, მაგრამ არ იყო ასანები ჯანმრთელობისთვის, აი ამ მიზნისთვის, იყო მხოლოდ ასანები სამედიტაციოდ. მხოლოდ მჯდომელა ასანები იყო ძირითადად, ან ასკეტები აკეთებდნენ რაღაცებს. მაგრამ აი ესე იოგას ასანები, ან ასანები, რაც იოგას ეხმარება, იოგას მოსამზადებელ ეტაპისთვის არის განკუთვნილი, ხატხა იოგაში ჩდება პირველი არამჯდომელა პოზები. გარდა ამისა, ხატხა იოგაში ჩდება ასევე სუნთქვითი ვარჯიშები, არა მარტო სუნთქვის კონტროლი, რაც ადრე იყო და თქვათ, ასე ვთქვათ, დამამშვიდებელ ტექნიკად იყენებდნენ, არამედ ვარჯიშები, ეჩქარი სუნთქვა, მონაცვლეობითი სუნთქვა და ასე შემდეგ. და ასევე ხატხა იოგაში შუა საუკუნეებში არის გამწმენდი პროცედურები, ანუ სხვადასხვა წყლით და ასე შემდეგ, სხვადასხვა გამწმენდი პროცედურები. ასევე, ანუ ეს არის შატკარმები, ანუ მუდრები არის, ასევე ჟესტები არის, რაც წარმოდგენილია უკვე როგორც რაღაც ენერგეტიკული სხეულის გამწმენდი პროცედურები, ანუ ენერგეტიკული არხების გამწმენდი პროცედურები. რაც შეეხება კუნდალინს და ჩაკრებს, ასევე ეს თემაც შემოვიდა ხატხა იოგაში. მანამდე კუნდალინი და ჩაკრები, ეს თემა იყო, ამაზე მუშაობდნენ ტანტრაში, ტანტრას ტრადიციებში, გაცილებით უფრო ადრე, ანუ სადღაც შეიძლება მეექვსე საუკუნიდან. და ჩაკრების და კუნდალინის სქემა ესეთი არის, რომ კუნდალინი არის ენერგია, რომელმაც უნდა გაიღვიძოს, ხერხემალში გაიოროს, ავიდეს თავში. თუმცა კუნდალინზე სხვადასხვა მოსაზრებები, ანუ სად არის, ქვემოთ არის, მკერდში არის, კუნდალინმა უნდა გაიღვიძოს, თუ კუნდალინი ბლოკია, რაც უნდა გადაილახოს, ამაზე ასთა სხვაობა, მაგრამ იდეაში გავრცელებული იყო, რომ კუნდალინი არის ენერგია, რომელმაც უნდა გაიაროს ჩაკრებში, ანუ გაიხსნას ჩაკრები. ეს სქემა ხატხა იოგაში არ იყოს. ხატხა იოგაში იყო სექსუალური ენერგიის სქემა. ანუ აქ იყო ეგეთი რაღაც, რომ სექსუალური ენერგიას, რაც უფრო კარგავს ადამიანი, კარგავს ჯანმრთელობას. ამიტომ თავშეკავება არის საჭირო და ეს ენერგია, სექსუალური ენერგია წარმოიქმნება თავში და ის არ უნდა დაიკარგოს, უნდა დარჩეს ასევე თავში თვითონ. ანუ ესეთი სქემა იყო ხატხა იოგაში, კუნდალინის და ჩაკრების სქემა იყო ტანტრაში. შემდეგ ხატხა იოგაში აიღეს ასევე ჩაკრების და კუნდალინის სქემაც, შემოიტანეს. და უკვე ხატხა იოგა პრადიპიკაში გვხვდება როგორც სექსუალური ენერგიის სქემაც, ასევე მეორე სქემა, ჩაკრების და კუნდალინის სქემაც. აი ეს არის აი მთლიანობაში, რაც არის აი ძირითადად, ანუ ხატხა იოგა შუა საუკუნეების. შემდეგ მე-20 საუკუნეში ამოკრებილ იქნა ხატხა იოგადან ის რაღაც ვარჯიშები, რაც უფრო შეესაბამება ტანვარჯიშს. გარდა ამისა, გამდიდრებული იქნა სხვადასხვა ტანვარჯიშებიდან, დიდი ალბათობით ევროპული ტანვარჯიშებიდან, საბრძოლო ხელოვნებებიდან და ასე შემდეგ. ანუ ახალი პოზები დაამატეს, ასე ვთქვათ. მათ შორის შეიძლება ინდური ჭიდაობიდან რაღაცები აიღეს და შექმნეს და განავითარეს ეს ვარჯიშთა სისტემა, რომელსაც
უწოდეს ასევე ხათხა იოგა, ანუ თითქოს ეს იგივე იყოს, ანუ აქცენტი გადავიდა მეტად ასანებზე. Თუმცა ხათხა იოგაში თავიდანვე წერია, რომ ასანები ფუნდამენტია ხათხა იოგას, როგორც მოსამზადებელი ეტაპი. Მაგრამ მეოცე საუკუნეშიც მოიაზრებოდა, რომ პრანაიამები, ანუ სუნთქვითი ვარჯიშები და სხვა კომპონენტებიც ასევე უნდა შეესრულებინა პრაქტიკოს. მეოცე საუკუნის ხათხა იოგას უწოდეს, აი ეს მოდერნიზებულს, მაგალითად აშტანგა ვინიასა იოგა. აი თვითონ ეს ტანვარჯიში, რო ჩამოყალიბდა ხათხა იოგას ტანვარჯიში, უწოდეს აშტანგა ვინიასა იოგა. ან აიანგარმა თავისი სისტემა განავითარა, როგორ უნდა აითვისო ასანები და ამას დღეს უწოდებენ მაგალითად აიანგარ იოგას. და სხვადასხვა მასწავლებელმა თავისი მეთოდი ჩამოაყალიბა, რომ ხო არის მაგალითად სწავლობ ენას, თქვათ ესპანურს. და შეიძლება ეს ესპანური ისწავლო ესე პირდაპირ, ადგე და თქვათ ჩახვიდე ესპანეთში და უსმინო ვიღაცას და შეიძლება ყველაზე კარგი მეთოდი თქვათ ენისთვის ეგ არის. ანუ ადგილობრივ უსმენ, ყურია ჩვევა, უკვე მთლიანად ჩართული ხარ იქ, იმიტომ რომ არავინ ყავს სხვა ისეთი, ვისაც ქართულად გააგონებ. ეგ არის მეორე ადგილი. Უჭირავს იმ ენაზე რომ წაიკითხო და თქვა უყურო შენთვის საინტერესო რაღაცებს. Ну, რაღაც ბაზისი თუ იცი, თქვა იმ ენაზე კითხულობ და თქვა უყურებ რაღაც ფილმებს, ნაწილობრივ ხვდები, ნაწილობრივ ავსებ. რა ეს არის რომ სასიამოვნო და სასარგებლო საქმე შეერთო და მესამე არის ყველაზე ის რომ რაღაც მეთოდით რომ სწავლობ. მეთოდი არის უფრო საფუძვლიანია, მაგრამ უფრო ძნელიც არის ამავდროულად. ახლა ვისაც პროფესიულად აქვს განზრახული რომ ისწავლოს, მეთოდი არის მნიშვნელოვანი. ხო, იმიტომ რომ ეს არის რაღაც ისეთი საფუძვლები არის, რომ თან იაზრებ რატო. სხვა შემთხვევაში ბავშვიც ესე სწავლობს, რომ პირდაპირ თავის ენას გრამატიკის გარეშე სწავლობს, მაგრამ რო კითხო რატო, ქვემდებარე შემასმენელი ბრუნები და რაღაცა ეს სამის გარეშე. ამას სწავლობს რაღაც ეტაპის შემდეგ. ასევე არის აქაც, რომ მაგალითად ხათხა იოგა შეიძლება ისწავლო ესე სპონტანურად, თქვათ დაიწყო თავიდან ბოლოდან, აი ხვარი პოზები, არ იყოს გარჩეული დონეები, არ იყოს გარჩეული რის შემდეგ რა უნდა გააკეთო და ასე შემდეგ, აი სპონტანურად. და ვინაიდან ჩათვალეს, რომ ამას ჯობია, რომ იყოს რაღაც მეთოდი და სისტემა, ამიტომ მეოცე საუკუნეში, იმიტომ რომ მანამდე რა ფორმით სრულდებოდა, მანამდე ასანები სრულდებოდა არა როგორც ტანვარჯიშის კომპლექსი ესე. რაღაც ასანა გააკეთა, შეიძლება გაჩერდეს ძალიან დიდ ხანს, მერე მეორე ასანა გააკეთა, მაგრამ ეს სისტემა როგორც ასეთი რამდენადაც ცნობილი არ იყო ესე შეკრული და განვითარებული. ბუნებრივია, ახლა რო ვამბობთ, რომ ინგლისური ენის პროგრამები რო არის თქვა დღეს, ხო, ასე ხო არ იქნებოდა ესე თქვა ABC დონეებად დაყოფილი თქვა შექსპირის პერიოდში, რომ ვიღაცა აბარებდეს ენის ტესტს. მაგრამ შესაბამისად, აი მეოცე საუკუნეში ეგრე ჩამოყალიბდა მეთოდი, როგორ უნდა ავითვისოთ ხათხა იოგა. ეს ყველა სახეობები რაც არის, აი ყველა ხათხა იოგა უბრალოდ არის მეთოდით. როცა მეთოდი არ არის, აი რეკლამაში წერია, ვასწავლი ხათხა იოგას. იქ შეიძლება იყოს ნებისმიერი რაღაც. ანუ ძირითადად მასწავლებელი ატარებს თავის ექსპერიმენტს. აი რაც მოაფიქრდება ან რაღაც შეიძლება არც წესი იწოდეს. აი მაგალითად ჩვენ ვამბობთ, რომ თქვათ დაყოს ხეული, მაგალითად ამის მიხედვით, რომ თქვათ ძირითადი კატეგორიების მიხედვით იხემძღვანელო, რომ მაგალითად პროპორციულად მიუდგეს ხეულს. მთლიანობა რო დაიჭირო, ხო? შეიძლება არც ამ პრინციპით არ იყოს დაყოფილი, არც თქვათ რაღაც თანმიმდევრობის პრინციპით არ იყოს. არც დროში იყოს განსაზღვრული, რომ თქვათ რა გეგმა არის და თქვათ რას აკეთებ და როგორ აკეთებ. იმიტომ რომ თუ ეგ მეთოდი არსებობს, მაშინ ამ მეთოდს რაღაც ქვია. ანუ შემუშავებული მეთოდი არის რა, როგორც ასეთი, რომელიც გამოცდილი არის და თქვათ აი ენის შემთხვევაში სხვა არის, სხვადასხვა თქვათ მეთოდები არის, რომელიც მუშაობს იმის მიხედვით, რაც უფრო მეტად გამოყენებული არის ფართო საზოგადოების მიერ. მეთოდის შემუშავება საერთოდ ასე ხდება, რომ დასაწყისში ყველაფერი არის ექსპერიმენტული. მაგალითად, თავიდანვე ხო არ იქნება მეთოდი.
დაუშვათ რომ იწყებს სწავლებას, ასწავლი, დაუშვათ ძველ პერიოდში ვიღაცა ვიღაცას ასწავლის. Მაგ ასე თქვა რაღაცნაირად ერთგვარად ანუ ჩატარდა რაღაცნაირად ექსპერიმენტი, ხო? Ამან ნახა რომ ამან ეს შედეგი გამოიღო, თუ ჯგუფურად ვასწავლი რაღაცის ახსნის დროს ესე ინდივიდუალურად და ცალკეულად ვერ მიუდგები ყველას. Ამიტომ საჭიროა ეს, თუ მაქვს საათნახევარი, ამიტომ საჭიროა ეს გავაკეთო ორგანიზება, ხო? ესეც ხო რაღაც საშუალო სტატისტიკური არის, რომ საშუალო სტატისტიკურად ვის რამდენი დროის დახარჯვა შეუძლია, თქვა კვირაში, რომ მაგალითად ვარჯიშს დაუთმოს. Იმიტომ რომ შეიძლება ნავარაუდები იყოს, რომ აი მაგალითად აშტანგაიოგას პირველ სერიას სრულად რო აკეთებდნენ, სადღაც 2 საათ ნახევარი იყო, იმიტომ რომ სულ ზისმის ამებას აკეთებდნენ ყველა პოზის წინ. Და ეს ხო ძალიან დიდი დრო, ხო 3 საათი რო ესე უბრალოდ სამსახურში წასვლის წინ ვიღაცამ გააკეთოს, არარეალური არის, ხო? Და მე ეს ვარჯიშები ამის შემდეგ რაჯობია, როგორ ჯობია, როცა ტარდება ექსპერიმენტი, ყალიბდება მეთოდი, რომელიც თან ცოცხალია, თან ვითარდება, მაგრამ რაღაცა ათვისების სტრუქტურას იძენს რა. Და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ როცა ჩვენ ვასხავებთ, არის მეთოდი დაუშვათ თავისი, ანუ სპონტანური, თუ დაუშვათ არის კონკრეტულად გამოცდილი სისტემა. ახლა შესაძლებელი არის თუ არა დღეს მაგალითად იყოს უკეთესი სისტემა, არა ბრენდი, მაგალითად აშტანგა იოგა, აიანგარ იოგა, არამედ საერთოდ უსახელო იოგა. შეიძლება თუ არა უსახელო იოგა, რომელსაც უბრალოდ აი იოგას ვასწავლი ვიღაც ამბობს, ან ხათხა იოგას ვასწავლი და მეტი დაკონკრეტებული არ არის კონკრეტულად რას, უკეთესი ვიდრე აშტანგა იოგა მაგალითად. ეს შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მას გავლილი აქვს ეს მეთოდები. რატომ? იმიტომ რომ მე რო გამოვიგონო თანამედროვე ინგლისურ არსებულ მეთოდებზე უკეთეს, ის არსებული უნდა შევისწავლო. თორე მე არ მეცოდინება, ვაუმჯობესებ თუ არა, ხო? მე რომ ნახე მაგალითად, აი ესა და ეს მეთოდები არის თქვათ ბაზარზე, შევისწავლე და მე ვნახე რომ მაგალითად აი ამ აუდიტორიისთვის, ან სპეციფიკურად ჩემი აუდიტორიისთვის, ან თქვათ აი ქართული საზოგადოებისთვის და ასე შემდეგ, ეს ამ მეთოდებში რაღაც ნიუანსები მე შევცვალე რაღაც თვალსაზრისით. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ეს შეუძლებელი არის. აი როგორც ახლა მაგალითად მე რომ გამოვიგონო უკეთესი ტელეფონი, შეუძლებელია თუ არ ვიცი ბაზარზე რა არის. უკეთესი ნიშნავს, რომ არსებულზე უკეთესი არის, ხო? უნდა ვიცოდე რა ფუნქციები აქვს იმას, მე დავფიქრე რომ რაში შემიძლია გავაუმჯობესო. Და რაღაცეები შეიძლება ამოვიღო, აი თქვა ღილაკები ქონდა ცალკე სენსორზე რომ გადავიდა მთლიანად. იქაც იგულისხმება რომ ღილაკი აქვს, მაგრამ ანუ სხვანაირად მუშაობს. Და ახლაც თუ ვინმე შეძლებს რომ მოიფიქროს აი რა არის ამის მინუსი, ხან არის მინუსი იყო ზომა, სიმძიმე, მაგრამ მე პირიქით რო პატარავდება, ეს ეკრანი პატარაა და ვერ ხედავ კარგად, ხო? ანუ რაღაც მომენტში სიდიდეც მნიშვნელოვანია, ისე ძალიან რო დააპატარაო, უბრალოდ რა უნდა დაინახო, თორე შესაძლებელია რა თქმა უნდა ეგეთიც გააკეთო, ხო? ამიტომ ეს არის საერთოდ ყველაფრის აზრი. რაღაცა რო გაუმჯობესო, უნდა კონდეს განათლება არსებულ, ანუ სადამდე არის მისული, განვითარების რა ეტაპამდე არის მისული, რაღაც სფერო. ამიტომ ჩვენთვის საინტერესო არის ზოგადად აი მაგალითად რაც მუშაობს, რაც გამოცდილი არის მსოფლიოში, როგორც ესეთი აი ესეთი ავითვისო და ესეთი ყველაზე გამოცდილი სისტემა არის აშტანგა ვინიასა იოგა. ახლა რაც შეეხება ტემპს, რომ აშტანგა ვინიასა იოგა შეიძლება გაკეთდეს ხანგრძლივი დახოვნებითაც, მაგალითად კარგად ჩერდე 5 სუნთქვა, გაჩერდი 20 სუნთქვა. თვითონ წერია, თვითონ აი მე-20 საუკუნეში მე რაც თარგმნე იოგა მალაში, რომ გაჩერდით იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც შეგიძლიათ. მაქსიმალური რაოდენობის შესუნთქვა, ამოსუნთქვას შეასრულეთ. იქ არსად არ წერია, რომ 5 სუნთქვა გააკეთე და სწრაფად გადადი და გადმოდი. ანუ ეგ არ არის. ჯერ ერთი თვითონ ტემპითაც, აჩქარებითაც, ანუ ჯერ ეგ არის სიჩქარე, ეს არის გარკვეული პერიოდი, განსაზღვრული პერიოდი დაყოვნება. ვთქვათ 30 წამი. აჩქარებით და შენელებით, ანუ სახეობა არ იცვლება ეგ ეგ ხათხა იოგა როგორც თქვი არ ნიშნავს მარტო ასანებს საერთოდ.
ეგნიშნავს პრანაიამებს, ასევე გამწვენ პროცედურებს, ასევე მუდრებს, ჩაკრების და კუნდალინის გამოყვიძების მეთოდებს და ტექნიკებს და საბოლოო ჯამში ეს არის მომზადება რაჯა იოგასთვის, ანუ იოგა როგორც ანუ ფსიქოტექნიკებისთვის. ამდენი სახელები ხო, ანუ ზოგიერთ სახეობას შეიძლება მართლა არსებითად მართლა განსხვავებული არის და რაღაც სპეციფიკა აქვს, ზოგს უბრალოდ ბრენდისთვის აქვს, რომ აი ხო არის რომ მაგალითად რაღაცა პროდუქტს საქართველოში ფუთავენ, იგივე ინგრედიენტები არის, მაგრამ აი მაგალითად საკვები დანამატების ეს თქვათ კომპანია უგზავნიან აქ ხუთი თავშოთ ხუთი ციგზავნება უბრალოდ გარედან არის შემორტყმული თქვათ ქართული ბრენდის რაღაცა. აი ბევრი არის ხო, ანუ სოფლიოში ეგეთი ის მომენტი რა. ხშირ შემთხვევაში ფასი ან იგივე არის, ან რაღაცა ხომ უნდა იყოს, ან უფრო იაფი უნდა იყოს, რომ გიღირდეს, რომ გამოცდილ იმაზე მეტად ექსპერიმენტი ჩაატარო რაღაც ახალ პროდუქტზე. ხო, ეგ არის აი რაც შეეხება ანუ განსხვავებას, რომ ყველა თანამედროვე იოგა ან ძირითადად არის მაინც ანუ ხატხა იოგა და ამათ შორის აი ეს აი ერთი განსხვავება მაგალითად როგორ ყალიბდება განსხვავება. მაგალითად ამერიკელი არის ანა ფორესტი, ერთი ამერიკელი მასწავლებელი არის, რადგან თანამედროვე იოგა პოსტურალური ანუ პოზებზე ორიენტირებულია, ბევრი ანუ აკეთებს თავზე დგომას არასწორად დამწყები, იმიტომ რომ ტვირთავს კისერს, ხელებზე დატვირთვა ვერ გადააქვს. და მასწავლებელი რო ხარ და ერთდროულად 20 ადამიანი რო ყავს, შეიძლება ვერ გააკონტროლო, იმიტომ რომ მას იმდენად უნდოდეს აი ამის გაკეთება სწრაფად, რომ მიუხედავად ამისა, გარის კონსტანტად მოდი დავდგები, შევხტები, ასე ვთქვათ, თავზე და შეიძლება დაიტვირთოს კისერი, ხო? ამიტომ ანა ფორესტს მაგალითად საერთოდ ამოღებული აქვს თავზე დგომა. ეს უბრალოდ ჩემთან დამთხევა არის, რომ როგორც ვასწავლი, რა ფორმითაც ვასწავლი, დასაწყისში აქცენტს საერთოდ არ ვაკეთებ თავზე დგომაზე. ვაკეთებ იმაზე, რომ ხელები გაძლიერდეს, ასე უფრო უსაფრთხო არის და მე ხელებზე დგომებს რო ავითარებს, თავზე დგომა უბრალოდ თავისთავად გამოდის, ანუ თავისთავად უფრო მყარისაფუძველია ამისთვის შექმნილი. ეს არის უბრალოდ აი გააზრება, ანუ რაღაცა მოცემულობის ანუ გააზრება, რის შემდეგაც ვთქვათ რაღაც ანუ მიდგომას ცვლი, თან ეს ტემპერამენტზეც არის დამოკიდებული, რომ ვთქვათ არის აი კატეგორია ადამიანების, რომელიც აღიქვას სიტყვიერად უფრო ან საუბრით, ან რაღაც მომენტში აქვს ბუნება შეჯიბრებითობის. ეს მე სხვადასხვა ქვეყნებში რომ მინახავს, ეგ მართლა არის ეგეთი განსხვავება რა, ვინ როგორ უდგება საკითხს. ეგ არის აი მართლა ჩანს ისე რა, ვიღაცას მაგალითად აინტერესებს უფრო მეტად რომ გაიაზროს აი რა მეთოდია, რაზე მელაპარაკები, როდის შეიქმნა და რაღაცა შედარებით მეტად, იმიტომ რომ საბაზისო განათლება და აი ზოგადად ის ანუ განსხვავებული არის ხო, ყველას ტემპერამენტი განსხვავებულია და ასე შემდეგ და ზოგან არის რომ აი რაღაცა რომ საერთოდ გამოიგონო და აი არავითარი საფუძველი რო არ ქონდეს და რაღაცა ხო, აი კაცი შვილი არ კითხავს აი არაფერს, აი მომკითხველი პატრონი არ ახავს, პატრონი არ ახავს, რო უთხარ 35 ჩაკრა არისო ხო, ჯერ ხო ისედაც არ არსებობს ეგეთი დადგენა რო ან შეთანხმება იოგას ტრადიციაში რო ამდენი და ამდენი ჩაკრა არის, ხო პატრონი არ ახავს რო რატო ვინ თქვა რო 7 ჩაკრა არის, საიდან და არა 6, როგორც ტრადიციულად საუკუნეების განმავლობაში დომინირებდა ეს აზრი, ან ეს ხო ჩვეულებრივი კრიტიკული აზროვნების ის არის და როცა ამობე რომ მაგალითად არის საშუალო ანუ ქვეყნის საშუალო თქვა წაკითხულიდან აზრის გამოტანა, ინტერესი თქვა აი ტექსტის ინტელექტუალური თვალსაზრისით, შეიძლება ჩვენ უფრო რაღაცაში там დავინტერესდეთ, უფრო გავეკეთოთ და უფრო გააზრებულად მიულგეთ რაღაცას და ვიღაცა გადახტეს რა უბრალოდ ესე. და ამის მიხედვითაც უნდა იყოს ანუ გათვალისწინებული რა, ვინ როგორ ითვისებს და ჩამოყალიბდეს რაღაც ისეთი ადეკვატური მიდგომა. არის ერთი ნიუანსი, რომ მაგალითად როცა აი წინაზე რო საუბრობდით ესეთი რაღაც ითქვა, რომ მე სამსახურიდან დაღლილი რომ მოვდიოდიო და ვაკეთებდი იოგასო, ყოველთვის გრძნობ რომ ანუ ეს ენერგიას მაძლევს და რაც არ უნდა დაღლილი ვიყო და ასე შემდეგ.
და ამას ვაკავშირებდი იმას, რომ ეს რაღაცა ძველი, რაღაც არქაული ვარჯიშები, რაღაც მზისმისამნობა და რო გავიგე, რომ მზისმისამნობა რაღაც მხოლოდ მე-20 საუკუნეში შეიქმნა, რაღაც, ანუ ხო არის, რომ გსამსვე ეს რაღაც საკრალურ რაღაცას ეხები და ეს გაძლევს რაღაც ისეთ ენერგიას, რომ სამსახურის მერე ისვენებ. Და ამის დემისტიფიკაციაც რო ხდება, ხო, ანუ რაღაცნაირი ის დამოკიდებულება ჩდება, რომ ჩვენ თუ ეს ჩვეულებრივი ტანვარჯიში არის, მაშინ როგორ უნდა დამეხმაროს. Თუ გამოაცლი მაგას რაღაც ყველაფერს რა. Თუმცა ეს გამოცლის პროცესი უფრო დიდი მისტიკა არის, ვიდრე აი მასში ჩატოვებული აუხსნელი რაღაც ეს მომენტი რა. ხო, ეს არის და ეს, ამიტომ უბრალოდ ეგ არის, რომ ხათხა-იოგას ათვისების ერთ-ერთი მეთოდი არის, ერთ-ერთი ფორმა არის, ანუ აშტანგავინიასა-იოგა, ანუ ამაზე აქვს პრეტენზია. აშტანგავინიასა-იოგა სწავლების ორი ფორმატი აქვს. ერთი არის, ანუ მაისორის სტილი, როცა ყველას ცალ-ცალკე ასწავლი და ცალ-ცალკე უხსნი, და მეორე არის სინქრონული სტილის, როცა ყველას ერთდროულად, ანუ ჯგუფი არის და ყველას ერთდროულად კარნახობ, ერთდროულად აძლევ ინსტრუქტორს. მაისორი შეიძლება ჯგუფი იყოს, მაგრამ აი მიდიხარ ერთს, უხსნი რაღაცას, დავალებას აძლევს, ისაკეთებს, მერე გადადიხარ მეორესთან და ასე შემდეგ. ანუ ეს ფორმები ეგრე განსხვავდება ერთმანეთისგან. Მოკლედ ეგ არის განსხვავება.